საქართველოსა და კანადას შორის თავდაცვის სფეროში თანამშრომლობის ინტენსიფიკაცია. მრავალ ეროვნულ სწავლებებში ქართველი და კანადელი სამხედროების ერთობლივი მონაწილეობა და სამხედრო თანამშრომლობის კუთხით სამომავლო პროექტები. განხილვის ის მთავარი საკითხები იყო, რაზეც საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ლევან იზორიამ კანადელ კოლეგასთან შეხვედრისას ისაუბრა. მინისტრებს შორის ორმხრივი შეხვედრა ტორონტოში კანადის თავდაცვის სამინისტროს რეგიონულ ოფისში შედგა. ლევან იზორიამ კოლეგას კანადის მთავრობის მიერ საქართველოს სუვერენიტეტის ტერიტორიული მთლიანობისა და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანების მტკიცე მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. კანადის მხრიდან ყურადღება გამახვილდა რეგიონული უსაფრთხოების მხარდაჭერის კუთხით. განვიხილეთ ჩვენი თანამშრომლობის ფარგლებში მიღწეული პროგრესი. კერძოდ, ბოლო 4 წლის განმავლობაში საგრძნობლად იმატა ჩვენმა თანამშრომლობის ხარისხმა. უკვე 72 პიროვნება კანადაში გადის ცალკეულ მიმართულებით გარკვეულ სწავლებებს. ჩვენ გვაქვს ასევე ძალიან მაღალი მხარდაჭერა რეგიონში უსაფრთხოების უზრუნველყოფის კუთხით. წლის ბოლოს ველოდებით სამხედრო გემს. ჩვენ ასევე ვიმსჯელეთ იმაზე, რომ ახლო მომავალში გვეყოლება ოფიცერი კანადიდან, რომელიც ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ფარგლებში გაგვიწევს მნიშვნელოვან კონსულტაციებს. შესანიშნავი შეხვედრა ჰქონდა, ვისაუბრეთ ჩვენ სამხედრო უწყებებს შორის არსებულ შესანიშნავ თანამშრომლობაზე, განსაკუთრებით სამხედრო სასწავლო პროგრამების კუთხით. ასევე შევეხეთ სამომავლო ურთიერთობებს. საქართველოს უსაფრთხოების მიმართულებით კვლავ გამოწვევების წინაშეა და რუსეთისგან აგრესიას განიცდის. ჩვენ განვიხილეთ, თუ როგორ შეიძლება ეს პრობლემა მშვიდობიანი გზით მოგვარდეს და ქართველმა ხალხმა მშვიდობიან გარემოში იცხოვროს. უპირველეს ყოვლისა, ჩვენი შეხვედრა თავდაცვის სფეროში ორმხრივ თანამშრომლობას და მომავალში ურთიერთობის კიდევ უფრო გამტკიცებას შეეხო.